გამარჯობათ, ჩემო გამოწერებო. ვნახოთ, რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი, რა უნდა იცოდეთ ახლა აუცილებლად. არაფერზე არ ფიქროთ. ვნახოთ, რა არის ის, რაზეც უნდა ფოკუსირდეთ ახლა. ეს არის ადამიანი, ძვირფასება უმრავლესობა თქვენგან ის შემთხვევაში. ადამიანი აქტიური, ადამიანი საქმიანი, ადამიანი, რომელიც მოქმედებს და თქვენ ცხოვრებაში ძალიან დიდ როლს ასრულებს. ნახოთ, რა ასახება ეს საკითხი. დიახ, ეს ადამიანი ახერხებს იმას, რომ ბალანსი შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში. სიმშვიდე შემოაქვს, სიწყნარე შემოაქვს. ფოკუსირდეთ უნდა აი ამაზე, ისეთ პიროვნებაზე, ვინც თქვენზე დადებითად მოქმედებს, ვინც ცდილობს დაალაგოს, ასე ვთქვათ, საქმეები თქვენ ცხოვრებაში. უნდა ფოკუსირდეთ აი ასეთ ადამიანზე, უნდა ასე ვთქვათ, მიაქციოთ მას ყურადღება. უმრავლესობა თქვენგან ის, ვინც მამაკაცები ხართ ოღონდ, ამ შემთხვევაში ეს ხართ თვითონ თქვენ. თქვენ საკუთარ თავზე უნდა ფოკუსირდეთ და გაამახვილოთ ყურადღება იმაზე, რომ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, გააწონასწოროთ ემოციები თქვენ ცხოვრებაში, დაალაგოთ პრიორიტეტები ისე, რომ მეტი კომფორტი ქონდეთ ცხოვრებაში, მეტი სიმშვიდე და იფიქრეთ აუცილებლად ის, რომ მომავალში, შეიძლება არა დღეს, ახლა რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ, თქვენ ცხოვრებაში მიაღწევთ აუცილებლად სასურველს, აუცილებლად. კიდევ რა უნდა იცოდეთ ახლა, რა არის მნიშვნელოვანი თქვენთვის? თქვენ უნდა იცოდეთ, რომ თქვენ ცხოვრებაში ახალი ცხოვრება დაიწყო. თქვენ ახალი თავი, ახალი ფურცელი გადაშალეთ თქვენს წიგნში, ასე ვთქვათ, გაიარეთ ძალიან ხანგრძლივი გზა, პერიოდი, რომელიც იყო შესაძლებელი არც თუ ისე ადვილი და დაიმსახურეთ, რომ უფრო, ასე ვთქვათ, მოსახერხებელ, უფრო კომფორტულ, უფრო მშვიდ, უფრო ლამაზ გარემოში ცხოვროთ. აი ეს უნდა იცოდეთ, რომ გადახვედით შემდეგ ეტაპზე, შეიძლება ითქვას მეტაფორულად თუ ვიტყვით. კიდევ რა არის ისეთი, რაც უნდა იცოდეთ თქვენ აუცილებლად ახლა? ეს ცოტნაც გჭირდებათ. ეს არის თქვენთან თანხები, მოდით ვერფასებო აუცილებლად, ეს უნდა იცოდეთ. რაიმე შეფერხება თუა ფინანსურ საკითხებში, რაღაც თანხებთან დაკავშირებულ საკითხებში, ან შეიძლება ხელფას ეხებოდეს ეს, ან რაღაც სხვადასხვა საკითხებს. ეხლა მოგეხსენებათ, არის რეტრომერკურის პერიოდი და შეფერხებები საკითხებში, სადაც არის საბუთები, დოკუმენტები, ბანკი, გზავნილები, ასე შემდეგ. ეს არის ბუნებრივი მოვლენა ამ პერიოდისთვის. თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ეს ყველაფერი არის მოგვარებადი და თქვენთან მოდის ფინანსები და თანხები. ასევე ძვირფასებო უნდა იცოდეთ ის, რომ რაღაც მახინაციებს, რასაც ქონდა ადგილი ან აქვს ახლაც, რა მახინაციებს თქვენს ცხოვრებაში, კონკურენციას და ილუზიებს, ვის ცხოვრებაშიც აქვს ადგილი, ამ ყველაფერს მიყავხართ თქვენ იქამდე, რომ ასე ვთქვათ, თქვენ თვითონ ყველაფერს დაარქვეთ თავის სახელს, თქვენ თვითონ გაფილტრავთ სიტუაციას და უნდა იცოდეთ ახლა, რაც არ უნდა ხდებოდეს თქვენს ირგვლივ, რა ცბიერებაც დაუშვათ, რა ბოროტება, რა ესეთი მოვლენები, რომ თქვენ შეიძლება ამ მომენტში მთლიან სურათს ვერ აღიქვამთ და შესაძლებელია რაღაც ილუზიებში ხართ, თქვენს
გარშემოწრესთან დაკავშირებით ან რაღაც ხალხთან, ვინც კონკურენციას გიწევთ, ცდილობენ ყოველ შემთხვევაში, რომ თქვენ გაგიწევთ კონკურენცია. უნდა იცოდეთ, რომ თქვენ ხართ ბრძენი უფრო მეტად, ვიდრე ის ხალხი, ვინც შეიძლება ითქვას სხვადასხვა მანიპულაციებით თქვენ გებრძვიან. თქვენ აბსოლუტურად შეგწევთ იმის ძალა, რომ ეს ხალხი საერთოდ ახლოსაც არ მიაკაროთ თქვენს, ასე ვთქვათ, საქმეებს ან თქვენს ურთიერთობებს. თქვენ გფარველობთ უმაღლესი ძალები, გაქვთ შემწეობა უმაღლესი ძალების, ღმერთის, უფლის და არანარი საფრთხე არ გემუქრებათ. ეს უნდა იცოდეთ აუცილებლად, მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა ხდებოდეს ახლა თქვენს გარშემო. კიდევ რა უნდა იცოდეთ, ძვირფასებო? დიახ, ფინანსები მოდის თქვენთან. ეს უნდა იცოდეთ აუცილებლად. თქვენ გელოდებათ კარგი ფინანსური მდგომარეობა. აუცილებლად იქნება რაღაცა მოქმედებები, რაც თქვენ მოგიტანთ ფინანსებს. რისი მეშვეობითაც თქვენ გამყარებთ თქვენს პოზიციას საზოგადოებაში, თქვენი სტატუსი, თქვენი, ასე ვთქვათ, იმიჯი შეიცვლება უკეთესობისკენ, მეტი თვითრწმენა შეგიმატებათ, საკუთარი თავის ფასს უფრო მეტად ისწავლეთ და დააფასებთ. ეს უნდა იცოდეთ ახლა ძვირფასებო. და აქ ასევე არის რაღაც სიყვარული, სასიყვარულო ურთიერთობების საკითხები. უნდა იცოდეთ ის, რომ უგონოდ არის თქვენზე შეყვარებული ადამიანი, შეხედეთ, კუბიდონი, რომელსაც თვალები აქვს ახვეული და ის არის მოახვედრა გულში. ესე იგი, ვიღაცას თქვენ უყვარხართ ძვირფასებო ძალიან, შეიძლება ითქვას ბრმად უყვარხართ რაღაც პიროვნებას. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ ამ პიროვნებას უყვარხართ, ის ფიქრობს, რომ თქვენ ხართ რაღაც მანიპულატორი, თქვენ არ მოიქეცით კარგად, თქვენ მას გული ატკინეთ. თუმცა მიუხედავად ამისა, მას თქვენთან კომუნიკაცია სურს, თქვენთან ურთიერთობა სურს. ეს გახლავთ 2000. თქვენთან სიყვარული სურს, ძალიან უცნაურად ძვირფასებო. ეს არ არის პირველი შემთხვევა, ძალიან ბევრ ხალხთან მაქვს შეხება და თითქმის სიყვარულს იწვევს ყოველთვის ის, ვინც გულს ტკენს, მიწვილეს და რაც შემთთვის პირადად ძალიან უცნაურია ძვირფასებო. და არ ვიცი, უნდა იცოდეთ ის, რომ ვინმეს თქვენ თუ ატკინეთ გული, შეიძლება თქვენ ხართ მართალი თქვენს თავთან. უბრალოდ ვისაც ეტკინა, ასე ვთქვათ, გული რაღაც დასწდა გული ან იმედი გაუცროდა მას შემდეგ, რაც თქვენ უთხარით თქვენი სათქმელი, იმ ადამიანს ძალიან უყვარხართ. ეს უნდა იცოდეთ აუცილებლად. განიცდი ეს ადამიანი. დიახ, თასების ტოსი, აი არ ვიცი, ადამიანი ძალიან განიცდის იმას, რომ უყვარხართ. რაღაც ცოტა ძვირფასებო ესეთი სიტუაციაა, რომ უნდა იცოდეთ, თქვენზე არის უგონოდ შეყვარებული ადამიანი. კარგით, ნახოთ. ცით როგორ კითხვა დავსვათ. თქვენ რა უნდა იცოდეთ იმ ადამიანზე? მოდი ასეთ კითხვა დავსვათ, ვისაც უყვარხართ და არ იცით დღეს. ნანობს ადამიანი, ძალიან ნანობს. ძალიან ნანობს და ფიქრობს ოჯახზე თქვენთან ერთად, ფიქრობს რაღაც ფინანსებზე, საერთო ფინანსებზე, თუმცა მას შემდეგ, რაც ის გამოვა დეპრესიიდან, ჯერჯერობით გაკვირდებათ, აკვირდება თქვენს ქმედებებს, აკვირდება თქვენს შეიძლება ფოტოებს, რაღაც ინფორმაციის მოძიების პერიოდშია, არის თითქმის დეპრესიაში და ელოდება მდგომარეობას, როდესაც, ასე ვთქვათ, ექნება იმის თავი, რომ დაგერეკოთ ან რაღაც კომუნიკაცია დაამყაროს თქვენთან.
გისურვებთ წარმატებებს ნებისმიერ საკითხში. შევხვდებით მომდევნო ვიდეოში.